მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამფრანცის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში თვითმმართველობებთან კავშირში აღებული ვალდებულებების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის დირექტორი გია ანდღულაძე. მოგესალმებით, ბატონო გია, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასოცირების ხელშეკრულებაში რეგიონულ მმართველობას 21-ე თავიეთმობა, თუ რას გულისხმობს დოკუმენტი ეს ნაწილი. ამის შესახებ ჩვენ სიუჟეტი მოვამზადეთ. მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ ბატონო გია მე და თქვენ საუბარი. საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერისას თვითმმართველობების გაძლიერების შესახებ ვალდებულებები აიღო. მრავალგვერდიან დოკუმენტში რეგიონულ მმართველობას 21-ე თავი დაეთმო. ასოცირების ხელშეკრულების 21-ე თავში საუბარია ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებაზე, ადგილობრივი მმართველობის დონეების გაჩენაზე. აქ გაწერილი პრინციპები საუბარია იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი უფლებამოსილება უნდა მიეცეს ადგილობრივ თვითმმართველობას, გაიმიჯნოს ქონება, გადასახადები და მეტი უფლება მიეცეს თვითმმართველობებს იმისთვის, რომ ითანამშრომლონ სხვა თვითმმართველობებთან, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. რეგიონული განვითარების სამინისტროში აცხადებენ, რომ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აღებული ვალდებულებების შესრულებაზე სახელმწიფო აქტიურად მუშაობს. თვითმმართველობა და დეცენტრალიზაცია, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსი, რომელიც აქტიურად მუშაობს საშუალოვადიან სტრატეგიაზე, გეგმაზე, რომელიც მიზნად ისახავთ თვითმმართველობების გაძლიერებას სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის მათი უფლებამოსილების გაზრდა, ეს არის მეტი რესურსები მუნიციპალიტეტებში, როგორც ფინანსური, ასევე ქონებრივი, და რაც მთავარია, ეს არის უფრო გამჭვირვალე, ღია და კარგ მმართველობის პრინციპებზე დაფუძნებული თვითმმართველობის შექმნა. ახალციხის ადგილობრივი თვითმმართველობაში ამბობენ, რომ სოფლებში გზის, წყლის, ნარჩენების მართვის სისტემისა და ინფრასტრუქტურის მოწესრიგების გარეშე ევროპასთან დაახლოებაზე საუბარიც კი შეუძლებელია. თუმცა ამ პროცესში განსაკუთრებულ ყურადღებას მოსახლეობის ჩართულობაზე აკეთებენ. კარგი ახალგაზრდა თაობა მოდის და მიხარია სწორედაც, რომ ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც მართლაც შეიძლება ითქვას ბევრ მნიშვნელოვან გადაწყვეტილების პროცესში ჩაებას და მიიღონ მონაწილეობა. მათ მიერ ჩატარებული სხვადასხვა ტიპის პრეზენტაციები, მათი მოთხოვნები, რომ შევხვდებით, შევიკრიბეთ კიდევაც და მათი გადაწყვეტილებების პროცესში მონაწილეობა, მე მაძლევს და იმედია, რომ საომალოდ აუცილებლად გაიზრდება ჩართულობა. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელი 2014 წლის ივლისში მოეწერა. ხელშეკრულება თვითმმართველობების გაძლიერებასთან ერთად ვალდებულებებს პოლიტიკის, ვაჭრობისა და სხვა მნიშვნელოვანი სოციალური საკითხების განვითარებაზეც იღებს. ვბრუნდებით სტუდიაში. როგორც მოვისმინეთ, ძალიან ბევრი აქცენტია სიუჟეტში გაკეთებული იმასთან კავშირში, თუ რა ვალდებულებები გვაქვს აღებული ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში და რას გულისხმობს კონკრეტულად ამ დოკუმენტის 21-ე თავი. ბატონო გია, აქ საუბარია მმართველობის დონეების გაჩენაზე, თვითმმართველობის უფლებამოსილების ზრდაზე, დეცენტრალიზაციაზე და ასე შემდეგ, ასევე მოქალაქეების ჩართულობაზეც. მოდით დავიწყოთ მმართველობის დონეების გაჩენაზე. ჩვენთან ორდონიანი მმართველობა, თუმცა ვიცით, რომ ძალიან აქტიურად იყო საუბარი რწმუნებულის აპარატის დონის შექმნაზეც. რას გულისხმობს თავისთავად ეს ეგრეთ წოდებული რწმუნებულის აპარატის დონე, რომელზეც იყო საუბარი, თუმცა რატომღაც ამ დრომდე მმართველობის ეს დონი არ გვაქვს ჩვენ? პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ დამდეგ ახალწელს ყველასათვის და მათ შორის თვითმმართველობისათვისაც. კარგი წელი ყოფილიყოს თვითმმართველობის განვითარებისათვის. რაც შეეხება თვითონ მმართველობის დონეებს და ევროპის მოთხოვნილებებს, ზოგადად ჩვენთან ისეა მოწყობილი სისტემა, რომ გვაქვს მხოლოდ ორდონიანი მმართველობა, ეს არის ცენტრალური ხელისუფლება და ადგილობრივი თვითმმართველობა. ნუ საბედნიეროდ რაღაცა პერიოდის წინ მივახციეთ იმას, რომ ქვეყანა მივახციეთ იმას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის მერის არჩევნები ტარდება და უკვე მეორე დავირჩიეთ ხო ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელები, და ეს წინ გადადგმული და კარგი ნაბიჯია, მაგრამ სამწუხაროდ არა გვაქვს ჩვენ რეგიონის დონე.
რეგიონის დონე ელემენტარულად საჭიროა იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტებს შორის გარკვეული თანამშრომლობა, გარკვეული პროგრამები, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც აუცილებელია და თითოეულ რამდენიმე მუნიციპალიტეტს ერთდროულად ეხება, ამისი კოორდინაცია მოხდეს საერთო ჯამში და აქ არ იყოს ერთი მუნიციპალიტეტის ინტერესები, ესე ვთქვა, და ერთი მუნიციპალიტეტი არ ვითარდებოდეს და ერთად საერთო ჯამში რეგიონის განვითარება მოხდეს და რეგიონის განვითარებაზე ზრუნავდეს. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი რეგიონული მმართველობა, ესე ვთქვა რაღაცნაირად? ეს არის მეორე დონე, ესე ვთქვათ, მართველობის მეორე დონე თვითმართველობის შემდეგ, ხო, რეგიონალური მართველობა, რომელიც გარკვეულწილად გააერთიანებს ხოლმე ამ ადგილობრივი თვითმართველობების პროგრამებს, პროექტებს და ერთმანეთთან თანხვედრაში მოიყვანს. იყო ამისი მცდელობა თვითმართველობის კოდექსის დაწერისას, ეს 2013 წელში. სამწუხაროდ ეს არ გამოვიდა რეგიონული მმართველობის შემოღება, მაგრამ სამაგიეროდ ხელისუფლებამ იფიქრა, რომ მაინც იყო საჭირო რაღაცა ამისათვის და რამდენადაც იცით, შექმნილია მუნიციპალიტეტთან არსებული რაღაც რეგიონალური საბჭოები, სადაც შედიან მუნიციპალიტეტის მერები და საკრებულოს არჩევნები. ეს არის ერთგვარი მცდელობა, გინდათ თქვათ. ეს არის, ესე ვთქვათ, ორი მხრიდან შეიძლება შევხედოთ. ეს არის ერთგვარი მცდელობა და არის მეორე რეალური საჭიროება, რომელსაც აი ესე გამოხატეს, არა ძალაუფლების გადაცემით რეგიონებისათვის ცენტრალურმა ხელისუფლებამ, არამედ აი რაღაცა ესეთი საკოორდინაციო საბჭო შექმნით. საკოორდინაციო საბჭო იდეაში აი ანუ დასრულებს იმ მიზანს, რამიზნითაც არის შექმნილი ეს საბჭო. არაუფლებამოსილი პირია გარკვეულწილად ბრაგაგებით. საკოორდინაციო საბჭო, რომელიც იკრებება რწმუნებულთან, რაღაცა პერიოდულობით განიხილავს საერთო პროექტებს, რაღაცა საერთო მმართველებს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში გუბერნატორის აპარატს არ აქვს ამ პრობლემის მოსაგვარებელი ფინანსები. გუბერნატორის აპარატს არ აქვს ფული და ბიუჯეტი და ზუსტად მმართველობის მეორე დონის გაჩენა არის ის, რომ რეგიონალური პროექტები უნდა ხდებოდეს ეგრეთ წოდებული გუბერნატორის აპარატიდან გამოყოფილი თანხებით, რეგიონალური პროექტების დაფინანსება და განვითარება, ამაზე საუბარი უნდა ხდებოდეს, ხო? არის ახლა სამცხე-ჯავახეთში თუნდაც უამრავი ნუგზა, სარწყავი სისტემა და კიდევ ბევრი რაღაცები, რაც ორა რამდენიმე მუნიციპალიტეტში. ქონდა ერთ-ერთი ასეთი, შემიძლია შეგახსენოთ, ასპინძის სოფელსა და ახალციხის სოფელს აერთიანებდა გზა და სამწუხაროდ ეს პროექტი ვერ განხორციელდა. 200,000 ლარი, რომელიც გადაბრიცხულიყო ცენტრალური ბიუჯეტიდან, შეიძლება ითქვას, რომ ამ დროისთვის აბსოლუტურად დაკარგულია პროექტი შეჩერება და ამაზე სისხლის სამართლის საქმეა. ეს პროექტი შეჩერება კი ვიცი, კიდე ცოტა სხვა ამბავია ზოგადად, მაგრამ რეგიონის მართლობა, ესე ვთქვათ, ხო, უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ მუნიციპალიტეტების ერთობლივი პროგრამების განვითარება შეუწყოს. რატომ არის მნიშვნელოვანი რეგიონული მართლობის შექმნა იმისთვის, რომ ზოგადად მთლიანობაში რომ წარმოვიდგინოთ, ქვეყანა წავიდეს წინ? რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? შესაძლოა ხო ოპონენტი რომ ყავდეს დავშვათ ჩვენ სტუდიაში, მას ეთქვა, რომ როცა არის ორდონიანი მმართველობა, როცა გვაქვს თვითმმართველობა და როცა გვაქვს ცენტრალური ხელისუფლება, რისთვის არის საჭირო? ძალიან მარტივია დღეს დღევანდელი სიტუაციით. მიუხედავად იმისა, რომ ორდონიანი მმართველობა გვაქვს, მაინც პროექტების უმეტესობის დაფინანსება, ასე ვთქვათ, 98%-ის წყდება თბილისში, ხშირად რეგიონალური განვითარების სამინისტროში ან მუნიციპალური განვითარების ფონდში, თუ რა უნდა გაკეთდეს ადგილზე, და ის დანარჩენი 2-5%-ია, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობა წყვეტავს ადგილზე რა უნდა გააკეთოს, ხო? დეცენტრალიზაციის საკითხი კიდე ცალკე პრობლემა და ამაზე უბრალოდ ვისაუბრებ უფრო მეტად. ხო, მაგაზია ზუსტად საუბარი რა. თუ კი გაჩნდება რეგიონალური მმართველობა, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტებს შორის არსებულ ყველა პროექტის როგორც შედგენა, ისე გამოვლენა და შემდეგ განხორციელება დაევალება რეგიონს. ეს გარკვეულწილად მოაშორებს თბილისის ამ ფუნქციებს და მთლიანად სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, არა აქვს მნიშვნელობა რაჭის თუ იმერეთის რეგიონში, ამ ადამიანებს უკეთ
ეცოდინებათ ზუსტად რა ჭირდებათ მის რეგიონს. ბუნებრივი ადგილზე მიღებული გადაწყვეტილება არის ბევრად უფრო სწორი, საჭიროებებს მორგებული, ვიდრე ცენტრში მიღებული, იმიტომ რომ ადგილზე უკეთ იციან საჭიროებების შესახებ. რამდენად ჭკვიანის არ უნდა იყოს ადამიანი, რომელიც თბილისში ზის და წყვიტავ საქართველოში სად რომელი პროექტი უნდა გაკეთდეს და სად რომელ სოფელში გზა უნდა დაიგოს, უწყალი უნდა გაკეთდეს, ფიზიკურად შეუძლებელია ამ სრული ინფორმაციის ქონა. ამიტომ არის რეგიონალური დონის გაჩენა დეცენტრალიზაციის ერთ-ერთი საფეხურია, ერთ-ერთი კომპონენტია და ზუსტად მაგაზია საუბარი, რომ ადგილზე მუნიციპალიტეტებს უნდა გაეზარდოთ უფლებამოსილების ჩარჩოები, უნდა მოხდეს მეტი გადასახადის დატოვება ადგილებზე, უნდა მოხდეს მეტი ქონების გადმოცემა ადგილებზე, შესაბამისად ფუნქციების ნაწილი უნდა გადმოეცეს უკვე რეგიონულ მმართველობას და ცენტრალურმა ხელისუფლება უნდა დაიტოვოს მხოლოდ ის ფუნქციები, რომელიც ჭირდება ქვეყნის ეროვნული პრობლემების მოსაგვარებლად. Ну, გასაგებია, რომ ავტობანს რეგიონალური მმართველობა ვერ ააშენებს და ეს უნდა გააკეთოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ, მაგრამ ახალციხე, ახალქალაქის დამაკავშირებელი გზის გაკეთებას რატო უნდა ჭირდებოდეს რეგიონალური განვითარების სამინისტრო ან რეგიონალური განვითარების ფონდი, ჩემთვის გაუგებარია. როცა შეიძლება რომ ასეთი საკითხები რეგიონშივე დაისვას და შეირჩეს, გადაიჭრას კიდე და გადაიჭრას კიდე. შეიძლება ჩაითვალოს რომ რაღაცნაირად ფიქრობენ ქვეყანაში ამ რეგიონული მართლობის შექმნაზე და თუ შეიძლება რომ ეს გარკვეულ ჩანასახად ჩავთვალოთ რწმნებული აპარატთან შექმნილი საბჭო. ხომ არ ფიქრობთ რომ რაღაცნაირად ანუ უახლოეს მომავალში არის შესაძლებელი რომ ამ მიმართულებით ნაბიჯი გადაიდგას? თქვენ ძალიან ხშირად ჩართ ული ხართ ხოლმე ასეთი საკითხების განხილვაში? ხომ არა მგონია რომ ეს საბჭო იყოს აქეთკენ მიმართული ნაბიჯი, იმიტომ რომ თუ ჩვენ შევქმნით რეგიონულ მმართველობას, ავტომატურად გარკვეული თანხის ნაწილი ისევ ცენტრალური ბიუჯეტიდან რეგიონებზე უნდა განაწილდეს და ამათ უნდა გაუჭირდეთ ბიუჯეტები, პლუს ამას უნდა მოწესრიგდეს და ესე ვთქვათ, ოფიციალური სტატუსი უნდა მიეცეს რეგიონის მმართველს. დღეს რეგიონის მმართველი გუბერნატორი არის პრემიერის წარმომადგენელი რეგიონში და სხვა უფლებამოსილება, ესე ვთქვათ, არ გააჩნია. და ამ ადამიანს უნდა გაიწეროს უფლებამოსილება, ვინც იქნება ეს ადამიანი, უნდა კონდეს, უნდა ყავდეს თავისი შტატები ჩვეულებრივად, ხო? უნდა კონდეს თავისი ბიუჯეტი, უნდა კონდეს თავიანთი უფლებამოსილება, რაღაცა ჩარჩოები უნდა შეიქმნას, რაც არ არსებობს და არც საუბარი არ მიდის ამაზე, რომ მსგავსი რაღაცა შეიქმნება. საკოორდინაციო საბჭო, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ეს არის შესაძლოა ევროპელებისთვის დანახება იმისთვის, რომ აი გვაქვს რაღაცა მეორე დონეზე, მაგრამ რეალურად ეს მეორე დონე არ არსებობს. პლუს ამას უნდა გაირკვეს და ჩამოყალიბდეს სახელმწიფო იმ მიმართულებით, რომ საიდან ჩდება ამ პოზიციაზე ადამიანი, მას ვირჩევთ როგორ დღევანდელ მერს, მას ნიშნავს ცენტრალური მმართველობის შემთხვევაში, რეგიონალური მმართველობის შემთხვევაში, და აი მასზე საერთოდ საუბარი არ არის, მით უმეტეს იმ ცვლილებების ფონზე, რაც ხდება ადგილობრივი მმართველობის კოდექსში, და არ ამგონია რომ აი ამ ამბავს რაღაცა ხვალდაზე ესე სწრაფად მიეხედოს და ეშველოს. ეხლა რაც არ უნდა, ბევრი ვისაუბროთ ადგილობრივი მმართველობების გაძლიერებაზე, ამ შემთხვევაში ყოველთვის არის ხოლმე რიგით პირველი საკითხი საზოგადოების აქტიური მონაწილეობა და ჩართულობა მათი მუშაობის პროცესში. სხვა მხრივ შეიძლება ითქვას, რომ წარმოუდგენელიც კი არის თვითმმართველობის მუშაობა. ჩვენ დავინტერესდით თუ რა ფორმით და რამდენად ხშირად ერთვებიან ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში, აქვთ თუ არა მათ შესაბამისი ინიციატივები ან თავიანთი საჭიროებების შესახებ, რა ფორმით ატყობინებენ ადგილობრივ ხელისუფლებას. მოდით ვნახოთ ჩვენი გამოკითხვა ამის შესახებ. ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში შეზღუდვები არ გვაქვს, რომ აი რაღაცა ჩვენ ვიღაცა გზღუდავს, მაგრამ ზოგჯერ ჩვენი პასიურობაა. არ ვარ დაინტერესებული ბევრჯერ მოსახლეობა, რომ აი მაგათად რა ხდება, ან რა ბიუჯეტია, ან რა, აი როგორც გავიგე თქვენ შეკითხვი და რა ხმარდება სოფელს, ხო? შეიძლება იყოს, რომ თქვან, რომ ვაიმე საწავი და ეს თანხა რა იყო, მაგრამ როდესაც საქმე მივა კონკრეტულად, ბევრი პიროვნება, მაგალითად, ჩემ თავსაც ჩავრთავ, რომ იმდენად არ არის დაინტერესებული, რომ კი ბატონო, არავინ არ გიშლის, დაინტერესდი, გაიგე და იაქტიურე. ყველაფერზე, რაც რო საჭიროა, თუ რაღაცა ჭირდება თავრობის ხრიდან, ჩვენ მივდივართ, ყველაფერზე მოეხმარებს თავრობა ჩვენს ხალხს.
თუ თავარიება. ჩვენი სიტყვა მაინც არა ბეშერ გამოგავდა რა არის, სადა წავიდით? სასაკოვანი ვარ მე უკვე კაცო, ასაკში ვარ უკვე 76 წლის კაცი ვარ უკვე, პატარა კი აღარა ვარ და მე რა უნდა გავიგო ან ჩემი ისა რა გავლენა უნდა ქონდეს ჩემი იქ დასრება და ჩემ პრეტენზიას არაფერი. ახალგაზრდა უნდა იბრძოლოს მაგ საქმისთვის ყოველთვის. ხალხის მასა ისი სოფელი მაინც არის ჩართული ზოგადად თვითმართველობის მუშაობაში. ერთობლივად წვეტენ საჭირო როტო საკითხებს, აი დაუშვათ წყალზე გვაქვს პრობლემა სოფელში, ხო? აი ეს ერთდროულად გადაწყდება, მოიფიქრებენ, დაგეგმავენ როგორანაირად უნდა გაკეთდეს, თუნდაც აი ეს შიდაგზები, სოფლის შიდაგზები. ხშირად როგორ არა იმართება ხშირად კრებები. ჩვენ იმის გამო რომ დილიდან საღამომდე სამსახურში ვართ, მაინც და მაინც ამ კრებებს ვერ ვესწრებით, მაგრამ თელი საზოგადოება მაინც სოფელი ჩართულია ამ საქმეში აქტიურად სხვათა შორის. ნუ არასდროს არ ყოფილი არ ჩართული. ნუ ჩემი იმის გამო არ რჩება დრო. სწავლის გამო, ნუ ოჯახის გამო ვერ ვახერხებ. ჩვენი თაობისთვისია უკეთესი ჩართულები თუ იქნებიან აქტიურად, მაგრამ ნუ მე რადგან არ მაქვს შეხება, ბევრს ვერ გეტყვით ვერაფერს. სამწუხაროდ ამჯერად არ ვარ ჩართული საკუთარი პრობლემების და გამო, მაგრამ აუცილებლად ჩავარდა მეორე სემესტრიდან და ვიქნები იმდენად აქტიური, რომ ეს ჩვენს უნივერსიტეტს გამოადგეს, ასე ვთქვათ. თუ რაღაცა ჯერდება სოფლისთვის, ჩვენ მივდივართ, ან ჩვენი გამგეობა გამგებელი არის, ჩვენ გეთქვის, თვითონ აგეთებ თუ არა, ჩვენ წავა. თვითონაც მოდიან, გეთქვიან, რაც ჯერდება, რაც არ ჯერდება, აგეთებენ რა. მოსახლეობის პოზიცია სხვადასხვაგვარია, ნაწილი ფიქრობს, რომ მისი სოფელი და თავადაც აქტიურადაა ჩართული, ნაწილი კი ფიქრობს, რომ თავადაც და მის გარშემო ადგილობრივებიც პასიურები არიან ამ პროცესში. ბატონო, როგორ ფიქრობთ, რამდენად აქტიურია დღეს მოსახლეობა? თქვენ საკმაოდ ხშირად გიხდებათ სხვადასხვა ფორმით სხვადასხვა ინიციატივების დაყენება თვითმართველობაში და ასე შემდეგ. ასევე თქვენ ახალგაზრდებს აქვთ ხოლმე არაერთი ინიციატივაც თვითმართველობის წარმომადგენლებთან, თუმცა ზოგადად როგორია ფონი, რამდენად აქტიურია მოსახლეობა? ეს ფონი საკმაოდ მძიმეა და სამწუხაროდ ჯერ კიდევ დარჩა ესეთი გადმონაშთი ფსიქოლოგიაში, რომ ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე და გამგებლის მოადგილე ეს არის რაიონის უფროსი, მისი უფროსი და ჯერჯერობით სამწუხაროდ ამ ადამიანებამდე ვერ დავიდა, რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი არჩეული, ჩვენი ფული დაქირავებული და ჩვენი პრობლემების მოსაგვარებლად დაქირავებული ადამიანები. აი ეს არის პირველი ძალიან ცუდი და მეორე ის, რომ ადამიანები თვითონ ფიქრობენ, რომ მათი ჩარევით არაფერი არ შეიცვლება და არაფერი არ გაკეთდება. ძალიან მარტივია ახლა. რა შეიძლება ასეთ განწყობას როგორ ფიქრობთ თქვენ? ხო, აი ზუსტად მაგაზე ვლაპარაკობ, ჯერ ერთი ინფორმაციის ნაკლებობა, ელემენტარულად ამ ადამიანებმა რომლებსაც ისაუბრეს ახლა თქვენ სიუჟეტში, ხო? არავინ ამბობს, რომ ვიღაცებს ხვდებიან, ვიღაცებს ელაპარაკებიან, მაგრამ არსებობს ძალიან მარტივი წესები, არსებობს პეტიცია, არსებობს საერთო კრება, საერთო კრება, რომლის თვითმართველობის კოდექსში გვაქვს გაწერილი და კანონით მინიჭებული უფლება სადაც ადგილობრივებისთვის ვალდებულია მუნიციპალიტეტი განიხილოს სოფლის კრებაზე მიღებული საკითხი და პასუხი, არგუმენტირებული პასუხი გაცეს. დაუშვათ სოფელი რო შეიკრიბოს და ოფიციალურად სოფლის კრება ჩაატაროს და ეს დოკუმენტაცია წარმოუდგინოს მუნიციპალიტეტს და უთხრას, ნუ არა აქვს მნიშვნელობა, ქალბატონი ამბობდა რომ წყალი არა აქვს მის სოფელს, თო სოფელმა გადაწყვიტა რომ გაკეთდეს ამ სოფელში წყალი. ხო, ამაზე მუნიციპალიტეტმა ისე კი არა რომ ვერ გავაკეთებ, ან არ გავაკეთებ, არგუმენტირებული პასუხი უნდა გაცეს, რატო ანიჭებს პრიორიტეტს თეორიულად სადღაც გზის დაგებას და არა ამათთან წყლის გაკეთებას, ხო? აი ეს ამისი მცდელობები გვაქვს ხოლმე ჩვენ ხშირად. ამხრივ ძალიან კარგი იყო სოფლის კრებები რომ ტარდებოდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, ეს გარკვეულად მაინც ააქტიურებდა მოსახლეობას. ხშირ შემთხვევაში არ იყო აქტიურად ჩართული, მაგრამ გარკვეული ნაწილი, მაგრამ დიახ, ესეც ერთ-ერთი ერთ-ერთი მინუსი იყო შარშან წინაწელი, თუ ან წელს გაუქმდა, ნუ ფაქტიურად დაწეს, პირველი წელი იყო, როდესაც რამდენიმე წელს გამოდობაში ეს სოფლის პროგრამა აღარ მოქმედებდა და მოსახლეობის ჩართულობა ნაკლები იყო, მაგრამ ამ კუთხით მხოლოდ მოსახლეობას ვერ დავაბრალებ,
გარკვეულწილად მუნიციპალიტეტების ბრალიც არის. თვითმმართველობის კოდექსით მუნიციპალიტეტს ვალდებულება აქვს, რომ შექმნას საბჭოები საზოგადოების წარმომადგენლებისგან, რომლებიც იქნებიან საკონსულტაციო საბჭოებზე მაქვს საუბარი, რომელიც იქნებიან ჩართული თვითმმართველობის მუშაობაში, რომლებსაც ექნებათ ესე ვთქვათ კონსულტაციის ფუნქცია და გარკვეულწილად ურთიერთშეთანხმებით უნდა მოხდეს ხოლმე საკითხების გატანა და გადაწყვეტა. ამ შემთხვევაში საბჭოები ქაღალდზე შექმნილია, მაგრამ რეალურად არც ერთი ესეთი საბჭოს ხდომა არ ჩატარებულა. რა სჭირდება ამ აქ უკვე მუნიციპალიტეტის ქაღალდიდან უკვე პრაქტიკაში ამის გადატანას მუნიციპალიტეტის ბრალეულობა, ესე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი ნება არ არის მუნიციპალიტეტიდან შეიძლება ითქვას. აქვს ამას მუნიციპალიტეტი, ესე ვთქვათ, ძალიან საჭირო და მნიშვნელოვნად. მეორე საკითხია საკრებულოების მუშაობა. ეს კიდე ცალკე საკითხია და ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე დარღვევებს საკრებულოს დეპუტატების მხრიდანაც. ძალიან მარტივია. ბოლოს როდის ნახეთ და სად ნახეთ ინფორმაცია წინასწარ გამოქვეყნებული საკრებულოს ხდომის შესახებ, სატარდება, რა არის დღის წესრიგი? ჩვენ ანუ მედიის წარმომადგენლებს ტელეფონით გვიკავშირდებიან 15 წუთით ადრე, 9:00 საათით ადრე, ხო? და არა 3 და 7 დღით ადრე, ეს როგორც ადმინისტრაციული აქტის გამოცემის საქმის წარმოების პროცესით არის გაწერილი. ანუ ამ შემთხვევაში არ შეიძლება აქცენტი გავაკეთოთ მხოლოდ იმაზე, რომ მოქალაქეები არიან პასიურები. ამას გულისხმობთ ხო? ამ შემთხვევაში საკრებულოს კი არა, საკრებულოს კომისიების ხდომების შესახებ უნდა ქვეყნებოდეს ინფორმაცია. აქ ქალაქის მერიას ჰქონდა ინიციატივა კერა და მცდელობა, მას ჰქონდა დასახელება, არ მიშლება დარბაზი შექმნილი. სადაც 50 ადამიანი იყო. 50 ადამიანი იყო, კი ბატონო, და როგორც ვიცით, და რომლებიც ერთხელ თუ ორჯერ ჩატარდა გაერთიანებული ტაშის დაკვრით შეხვდნენ, მე ქალაქ ახალციხეს გაუქმებას და ხო ამ დარბაზის წარმომადგენლებს, ხო, მე რამდენჯერმე მოუწოდე ადგილობრივი მედიის სახელით ამ დარბაზის წევრებს, რომ ხო იყვნენ ქალაქის ამ დარბაზის წევრები. როგორ ფიქრობთ, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ დარბაზის წევრები მაშინ შერჩეულები იყვნენ? ხო, არ ვიცი ეს ვინ შეარჩია, იმას კითხეთ, როგორ შეარჩია, როგორ შეარჩია და რა კომპეტენციით შეარჩიეს ეს ადამიანები, მაგრამ ზოგადად ვსაუბრობ, რომ ამ შემთხვევაში საკრებულოც ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს. აი საკრებულოს დეპუტატებს რომ მიეცემათ გარკვეული ანაზღაურება, თუ დაინტერესებულ ხართ როდისმე, რისთვის არის ეს ანაზღაურება? მათ უნდა ჰქონდეთ ამ ანაზღაურების, ესე ვთქვათ, ფარგლებში აქტიური შეხვედრები მოსახლეობასთან, მივიდნენ, მოვიდნენ იმ თემში, სადაც რომისმირად არიან არჩეულები. სადეთ მთელი სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით და მხოლოდ ერთ მუნიციპალიტეტში მოვიძიეთ ერთხელ გაკეთებული შეხვედრის ოქმები, რაღაცა დოკუმენტი, რაღაცა აუდიტის ანგარიშშიც მინდა გითხრათ, რომ ვერ მიიღო აუდიტმა სწორედ შესაბამისი დოკუმენტაცია, რის საფუძველზე იქნა გაცემული აღნიშნული ხარხა. ამისი ახალციხის მუნიციპალიტეტზე მაქვს მე ამ შემთხვევაში ლაპარაკი. ამისი მოგვარება ხო უმარტივესია, ხო? მანამ არ მიიღებ ანგარიშს ისევე როგორც კომპანიებთან ურთიერთობისას. ნუ გაცემ იმ ფულს, რის საფუძველზე იძლევიან იმ ფულს? ჩემ და თქვენ ფულს, ხო? აძლევენ იმაში, რომ ისევ მე და თქვენ შეგხვდეს ის საკრებულოს დეპუტატი. ამასაც კი არ აკეთებენ, დადიან წინასაარჩევნოდ, კრიფავენ ხმებს, ესე ვთქვათ, და შემდეგ ავიწყდებათ ის ადამიანები, ხო? ჩაატარონ შეხვედრები. სად არის ეს ანგარიშები საკრებულოს წევრების? არ ვსაუბრობ ამ ახალ არჩეულ საკრებულოზე და დღეს საკრებულოზე ვერ მოვთხოვ, რომ რამდენიმე დღესვე ვერ მოვთხოვ ანგარიშს, კი ბატონო, მაგრამ ბევრი მათგანი წინა საკრებულოს დეპუტატიც იყო. კი ბატონო, დაველოდოთ რამდენიმე თვე, მაგრამ ამ ადამიანებმა უკვე ნოემბრის და დეკემბრის, ესე ვთქვათ, ესთან ხაიგეს. ესე იგი ნოემბერში და დეკემბერში უნდა ჩაეტარებინათ შეხვედრები, ხო? უნდა მისულყვნენ მოსახლეობასთან, თავისი ამომრჩეველთან ეკითხათ, რა ჭირდებათ და რა არ ჭირდებათ. ვიკითხოთ, არსებობს თუ არა ნოემბრის და დეკემბრის ანგარიშები, თუ ისე გაცეს კვლავ ეს ფული და ამაზე კარგია, რომ სახელმწიფო აუდიტიც აკეთებს მინიშნებას. ამაზე ვსაუბრობ ჩვენ არასამთავრობო, ძალიან დიდი ხანია, რომ ეს ადამიანები წესი და კანონით ანაზღაურებას არ უნდა იღებდნენ და აი ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ, ხო, მოსახლეობის ნიჰილიზმი, ის რომ არიციან გარკვეულწილად რა უფლებები აქვს და როგორ შეიძლება დამოკიდებულება მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელ პირებთან,
რომ რაიკომის მდივნებად და ხელმძღვანელებად მიაჩნიათ საკრებულოსა და მუნიციპალიტეტის გულგრილი დამოკიდებულება, სხვა სამას ვერაფერს დავარქმევ, მაშინ როდესაც არ ხდება წინასწარ ინფორმაციის გამოტანა და მოსახლეობისთვის გაცნობა, თუ სად და როგორ ჩადება საკრებულოსოები, კომისიები, რა არის დღის წესრიგი. აი ეს ყველაფერი საკრებულოს წესრიგი. მოკლედ, როგორც აცხადებ, თვითმმართველობის წარმომადგენლები კანონით დაკისრებულ ვალდებულებებს არასრულებენ ამ თვალსაზრისით ადგილობრივებთან სადღადარჩეს ცნობიერების ამაღლების კუთხით რაიმე ტიპის. დაქედან გამომდინარე ყველა ეს ფაქტორი ერთმანეთთან ზედდებით გვაძლევს იმ სიტუაციას, რა დღეს გვაქვს და გარკვეულწილად ეს მუნიციპალიტეტს აწყობს, იმიტომ რომ წყნარად შვიდათ ზიანს აკეთებს იმას, რა გადაწყვეტილებას თავად მიიღებს ამა თუ იმ თემში. ფიქრობს, რომ სწორია. ხო, რასაც მე არ ვამბობ იმას, რომ ცუც აკეთებს, მაგრამ ფიქრობს, რომ თვითონ სწორია. პრიორიტეტებს გასაზრდოს თვითონ, არ ეკითხება მოსახლეობას და ესე პრობლემები არ გვარდება. ევროპა ზუსტად ევროპისას უცხრების ხელშეკრულებას უბრუნდები იქ და აქ იყო საუბარი, რომ აი ამ გზებით და ამ ინფრასტრუქტურით ევროპაში არ უნდა. არა, იქ გზები და ინფრასტრუქტურა გვარდება მას შემდეგ რეალურად, რაც თვითმმართველობა ხდება რეალური. რომელი ქიძის კმერის მოადგილის პოზიცია იყო ეს და რაც მოქალაქეები მეტად ხდებიან თვითმმართველობაში ჩართულები. აი არ არსებობს საშუალება, მით უმეტეს ჩვენაერ პატარა ქვეყანას არ აქვს იმის საშუალება, რომ ყველა სოფელში ჰქონდეს სარწყავი წყალი, სასმელი წყალი, მოასფალტებული გზა, არ ვიცი, საკანალიზაციო სისტემა მოწესრიგებული, ხო? არ არსებობს ეს. აქ არის ძალიან მარტივი. მოსახლეობა უნდა იყოს ჩართული, მოსახლეობა უნდა იცოდეს. დაუშვათ იმ თემის მოსახლეობამ, რომ რა დაახლოებით რა თანხა შეუძლია მუნიციპალიტეტს დახარჯოს იმ თემზე და თვითონ უნდა ალაგებდეს ეს მოსახლეობა პრიორიტეტებს რაზე უნდა დაიხარჯოს. კი ბატონო, პლუს ამას უნდა აკონტროლებდეს თვითმმართველობა. მოსახლეობის აქტიურობა როგორიც არ უნდა იყოს, თუ არ იქნება, არ განვითარდება პროცესები დეცენტრალიზაციისკენ პროცესები და გადაწყვეტილებას მაინც ცენტრში ან უშუალოდ ცენტრის დავალები თვითმმართველობაში მიიღებენ, ვფიქრობ აზრი დაეკარგება მოსახლეობის აქტიურობას დეცენტრალიზაციის კუთხით, თუ გადაიდგა ბოლო პერიოდში გარკვეული ნაბიჯები ამ მიმართულებით. გააჩნია ხა რას გულისხმობ დეცენტრალიზაციაში. ერთის მხრივ გააკეთდა კარგი ის, რასაც წეგამ საუბრობდით, რომ გაჩნდა კოდექსში სოფლის საერთო კრება, რჩეულის არჩევის წესი, პეტიციის მოქმედების სისტემა, ნუ შემცირდა იქ ადამიანების რაოდენობა, ვინც პეტიციაზე ხელი უნდა მოეწეროს, გარკვეულწილად გაიმიჯინა გადასახადები, ხო? ნაწილი რჩება ადგილობრივ თვითმმართველობას, ნაწილი მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში. ერთის კუთხით ეს შეიძლება ჩავთვალოთ. მე არ ვამბობ, რომ ეს არის იდეალური მდგომარეობა, მაგრამ ეს არის წინ ნაბიჯი, მაგრამ ამ დროს ვდგავთ 2-3 ნაბიჯს უკან, როდესაც ქალაქ ახალციხეს მაგალითისთვის ვლაპარაკობ, ქალაქ ახალციხეს და ახალციხეს მუნიციპალიტეტს ვაერთიანებთ იმის მაგე, რომ მუნიციპალიტეტები კიდე უფრო შევამციროთ და უფრო ახლო მიუშვათ ადამიანებთან. უფრო ამასთან კავშირში მინდა დაგისვათ პრინციპში ბოლოს კითხვა. მაშინ როცა ვალდებულებები გვაქვს აღებული იმის შესახებ, რომ უნდა შექმნათ მართლობის მეტი დონე, იმასთან დაკავშირებით, რომ კიდე უფრო მეტად უნდა დავყოთ ადგილობრივ თვითმმართველობაში. უნდა გავზარდოთ მოსახლეობის ჩართულობა. კი ბატონო. კი ბატონო, მოსახლეობის ჩართულობა გავზარდოთ. როგორ წარმოგიდგენიათ და როცა ეს აღებული გვაქვს ეს ვალდებულებები ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, ამაზე ხელი გვაქვს მოწერილი, რატომ ვაუქმებთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, თვითმმართველ ქალაქს და თემს და ამ გაყოფილ მუნიციპალიტეტებს ხელახლა ვაერთიანებთ? როგორ ფიქრობთ? რატომ მოხდა ეს? არ ვიცი, ალბათ ის, რომ ვერც ერთი ხელისუფლება სამწუხაროდ, ვინ საქართველოში მოვიდა, ვერ არის მზად რეალურად გაუშვას ხელიდან ის ზედმეტი ბერკეტები, რომელსაც პირველ რიგში თვითონ უქმნის ამ ხელისუფლების პრობლემას და ხელისუფლების პრესტიჟზე მოქმედებს და არ ვიცი რატომ არ ან ვერ ხვდებიან ის ადამიანები, რომელიც ამ გადაწყვეტილებებს იღებენ, ხო? როდესაც არის ძალიან მარტივი რაღაც. შენ არ შეგიძლია ცენტრალურ ხელისუფლებას, კი ბატონო, მთელი ფული შენ ხელშია, ესე ვთქვათ, უხეშად, ყველა ბერკეტი შენ ხელშია, ან ფულის უმეტესობა შენ ხელშია და შენ თვითონ წყვიტავ სად გაკეთდება გზა და სად გაკეთდება სასმელი წყალი, ხო? აი ამ შემთხვევაში უკმაყოფილებაც ხო შენკენ მოდის. თუ ამ ფულს მიცემს თვითმმართველობას რეალურად, გაანთავისუფლებს თვითმმართველობას ეგრეთ წოდებული რეკომენდაციებისგან, რომელიც ხშირია ხოლმე და
მე დეცენტრალიზაციას მიცემს და ადამიანებს თვითონ მიცემს საშუალებას გადაწყვიტონ განკარგონ ეს ფული ასე თუ ისე, ნუ განკარგვაში არ იგულისხმება რომ ვიღაც ამ ფულს აიღებს და სახში წაიღებს, ხო? თემის საერთო კრებამ გადაწყვიტოს ის ფული რაში დაიხარჯება. აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანები ვისი უკმაყოფილოები უნდა იყვნენ, ხო? ხელისუფლების უკმაყოფილოები ავტომატურად ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ხელისუფლება თანხა გამოყო და ფული აქვთ და თავიანთი თავის უკმაყოფილოები იქნებიან, ან მაქსიმუმ თავიანთი არჩეული სოფლის ან თემის რწმუნებული გამგებლის ან მერის, არ ვიცი რას დაარქმევენ, რომელმაც არასწორად გააკეთა პროექტი და ის იმდენად ახლოა მათთან, რომ ესე ვთქვათ, ხალხის აგრესია ხელისუფლებამდე არ მივა და იმ ადამიანს კომუნიკაციაც უფრო მარტივად შესაძლებელია. ხო და ის ადამიანი თვითონ იქნება იძულებული გაცეს და პასუხი აგოს ამა თუ იმ პროექტის შესრულებაზე ადგილზევე, ხო? და აქ მე არ ვსაუბრობ რომ ვიღაცას მაინც და მაინც რაღაცას უზავენ, უბრალოდ გადაირჩევენ ან მეორედ აღარ აირჩევენ იმ ადამიანს და ამით დამთავრდება ყველაფერი და ამ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლება ყველანაირად მოგებული გამოდის თუ კარგი გამგებელი იყო, მოგებული გამოდის იმით, რომ ადამიანებმა თვითონ იციია, რომ წელს მეტი ფული არ აქვს და მოდით გზის 9 კილომეტრიანი მონაკვეთი გავაკეთოთ და მეორე წელს გავაკეთოთ მეორე 9 და არ დაიწყებენ საუბარს ცენტრალურ ხელისუფლებაზე, რომ მოვიდა 9 კილომეტრი გავკეთა და დაგვიგდო, ხო? რეალობა ადამიანებს თვითონ ეცოდნებათ ეს. და თუ იქნება ცუდი რჩეული ან გამგებელი, ვინც იქნება, ხო? ისევ ხალხი ითქვის, რომ ჩვენი არ ხო ცენტრი თუ არ ჩარეულა და ვიღაცის ბიძაშვილებმა გადაწყვიტეს, რომ მოდი ჩვენი ბიძაშვილი ავირჩიოთ და ისინი ბევრნი მივიდნენ, ის პასიური ადამიანებიც, როგორც ამარჩევნებზე იყვნენ და ბევრი არ მივიდა, გადაწყვიტავენ, რომ იმათი ბიძაშვილი კი არა, მოდი ეს ადამიანი ავირჩიოთ, იმიტომ რომ უკეთესი ადამიანია და უკეთესი მენეჯერია. ეს და მოკლედ მოსახლეობის ჩართულობაც ეს არის, გაიზრდება მოსახლეობის ჩართულობა. ის ფულის გამკარგვა, ეს იქნება ხალხის მმართველობა. ფულის გამკარგავი რომ ახლო იქნება ამ ადამიანებთან, ხშირად მითქვია და ისევ ამბობ, ვიღაცის თანაკლასელია, ვიღაცის ნათესავია, ვიღაცის მეზობელია, ხო? იმ ადამიანს ყოველდღიურად შეეკითხებიან იმ პრობლემებზე, სადახარო. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეხლა ჩვენი მუნიციპალიტეტის მერს, მუნიციპალიტეტის ძალიან ბევრი მოქალაქე იცნობს მხოლოდ იმ პლაკატებიდან, რომელიც საარჩევნოდ იყო გამოკიდებული, ხო? პირადად არასდროს შეხვედრია და ვერც დაავალებ. მოსახლეობის რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდა. 46000 ადამიანს ყველას პირადად შეხვდეს და ხელი ჩამოორდეს. ნუ ამაში გავა მისი არჩევის მართლობის დაუშვათ ეს 4 წელი, ხო? ფიზიკურად, მაგრამ როდესაც პატარა მუნიციპალიტეტი, კონტაქტიც მეტია, ურთიერთობაც მეტია, პასუხისმგებლობაც მეტია და გადაწყვეტილებაში ჩართულობაც შესაბამისად მაღალია. და რომ შევაჯამოთ მთლიანობაში, მოკლედ ის რაც გადაცემის პირველ ნაწილში ვსაუბრობდით, რეგიონულ მმართველობა არ გვაქვს და არც ვცდილობთ მოკლედ რომ რაღაც ამიმართულებით ნაბიჯები გადავდგათ. სახარბელობის ვითარება არც დეცენტრალიზაციის კუთხით გვაქვს, არც მოქალაქეების ჩართულობის თვალსაზრისით. როგორ ფიქრობთ, მას შემდეგ რაც ხელი მოეწერა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას, რა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა მოკლედ იმისთვის, რომ რაღაცნაირად დავუახლოვდეთ ჩვენ ევროპულ მოდელს და ამ მიმართულებით წავიდეთ წინ? აი რომ შევაჯამოთ მთლიანობაში. Ну самцухарот ехла конкретно набиджебзе агнишнит цеган ხო დადებით მიმართულებები თვითმმართველობის კოდექსის რომ რაღაც მოსახლეობის საერთო კრების მცნება რჩეულის მცნება და რამოდენიმე კომპონენტი შემოვიდა, მაგრამ ეს არ არის ის რაც არის თვითმმართველობისთვის განვითარების საჭირო. რეგიონალური დონის გაჩენაზე საერთოდ საუბარი არ არის, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია და არავინ არაპირებს ჯერჯერობით ამ დონის გაჩენას, ესეც კიდევ გარკვეული უარყოფითი შედეგის მომტანია. გარკვეულწილად არ ხდება და ვერ ხდება ამ თვითმმართველობების რაღაცა ინტერმუნიციპალური პროგრამების განხორციელება რიგმიზესთა გამო. რა ვიცი, ეს ყველაფერი გვაძლევს ალბათ იმ შედეგს, რომ რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე ხელისუფლებას მოუწევს ევროპელი პარტნიორებისთვის ანგარიშის წარდგენა სხვადასხვა საკითხში რაღაცა და ახსნა თუ რატო
არ ან ვერ გააკეთა ის ყველაფერი, არადა ეს ყველაფერი კარგად იყო დაწყებული. თუნდაც იგივე თვითმართველი ქალაქების გამოყოფით, კი ბატონო, მეორე ეტაპი უნდა ყოფილიყო უკვე ყველა ქალაქის გამოყოფა და შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტის, უფრო მცირე მუნიციპალიტეტებს, ნუ იყო ესეთი გეგმა, სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ კეთდება. Ну, ამ შემთხვევაში ეს მოეკითხებათ იმ ადამიანებს, ვინც ხელისუფლებაშია, ასე რომ ვინც ეს გადაწყვეტილებები მიიღო. დიდი მადლობა, ბატონო გია. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აღებული ვალდებულებების შესახებ საუბრობდით და ასევე ვცდილობდით გაგვერკვიათ, თუ რამდენად სრულდება ეს ვალდებულებები რეალურად პრაქტიკაში. როგორც გადაცემის ველობისას მოვისმინეთ, გვაქვს გარკვეული წინგადადგმული ნაბიჯები, თუმცა არის საკმაოდ დიდი ხარვეზებიც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დემოკრატ მესხთა კავშირის დირექტორი გია ანდღულაძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე გემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად ბრძანებით.